1990 წლის 28 ოქტომბერი. ამ დღეს 70 წლის ბოლშევიკური ტირანიის შემდეგ ქართველი ხალხი საკუთარი ნებით მივიდა საარჩევნო ყუთებთან და მონაწილეობა მიიღო პირველ მრავალპარტიულ არჩევნებში. 1989 წელი. სოფლიოში უდიდესი პოლიტიკური ცვლილებები ხდება. პლანეტის ერთ-ერთი ზესახელმწიფო, საბჭოთა კავშირი, რომელიც მსოფლიოს 70 წლის მანძილზე შიშის დასცემდა, იშლება. თითქმის ნახევარი დედამიწა კომუნისტური რეჟიმისაგან თავისუფლდება. საქართველოშიც ახალი ეპოქა დგება. დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისთვის მთელი ქვეყანა დაირაზმა. 200-წლიანი პაუზის შემდეგ ქვეყანას სახელმწიფოებრიობის აღდგენის რეალური შანსი მიეცა. დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის სათავეში ხალხისათვის მანამდე ბევრი უცნობი ადამიანი აღმოჩნდა. მათ ქართველ ერში პატივისცემა, ნდობა და სიყვარული დაიმსახურეს. სწორედ ამ ადამიანებს დააკისრა ისტორია ქართული ნაციის 200-წლოვანი ოცნების ასრულება. მათ დამოუკიდებლობის რთულ გზაზე ქვეყანა უმტკივნეულოდ უნდა გაეღო. თუმცა საქართველოში მოვლენები ტრაგიკულად წარიმართა. დღევანდელ ფილმში ნახავთ, რატომ აერჩია საქართველომ ნგრევისა და თვითგანადგურების გზა. როგორ იქცა ქვეყანა ომის პოლიგონად. რატომ ვერ შეძლეს ხალხის რჩეულებმა იმ მისიის შესრულება, რომელიც მათ ისტორიამ და ქართველმა ერმა დააკისრა. რაში დაიხარჯა ის უზარმაზარი ეროვნული მუხტი, რომელიც ხალხში 200 წლის მანძილზე გროვდებოდა. დღევანდელ ფილმში ასევე ნახავთ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერების, მერაბ კოსტავასა და ზურაბ ჭავჭავაძის საიდუმლოებით მოცული სიკვდილის გამოძიებას. მერაბ კოსტავა და ზურაბ ჭავჭავაძე ის ლიდერები იყვნენ, რომლებსაც ქვეყნისათვის ამ კრიტიკულ მომენტში შესაძლოა ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი ეთამაშათ. სამეტი ოქტომბერი, ქუთაისი, თბილისის 8 საათი. საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერები მერაბ კოსტავა, ზურაბ ჭავჭავაძე და თამარ ჩხეიძე ქუთაისიდან თბილისში წამოსასვლელად ემზადებოდნენ. იმ დღეს პარლამენტის წინ საპროტესტო აქცია იყო დაგეგმილი და დედაქალაქში ადრე უნდა დაბრუნებულიყვნენ. ყველა მთავარი პოლიტიკური მოვლენა მაშინ საკანონმდებლო დაწესებულების წინ ხდებოდა. ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა 21 წლის წინ აქ უზენაეს საბჭოსთან დაიბადა. ეს სასახლე მაშინ კომუნისტური პარტიის მთავარი შენობა იყო. აქ თქმა უსამართლობისა და ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლას ნიშნავდა. მაშინ ასეთად კომუნისტური რეჟიმი ითვლებოდა. საქართველოს კომუნისტური პარტია არაპოპულარული, სახელგატეხილი და დემორალიზებული იყო. ქვეყნის პირველი პირი გივი გუმბარიძე ვითარებას ვეღარ აკონტროლებდა. რეალური ძალაუფლება ეროვნულ განმათავისუფლებელმა მოძრაობამ მოიპოვა. მისი წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ დამოუკიდებლობა სულ ახლოს იყო. მერაბ კოსტავა ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი იყო. კომუნისტურ რეჟიმთან ბრძოლა მან ჯერ კიდევ ბავშვობაში დაიწყო. 1956 წელს არალეგალური ორგანიზაციის დაარსებისა და ანტისაბჭოთა პროკლამაციების გავრცელებისთვის ზვიად გამსახურდიასთან ერთად გაასამართლეს. მაგრამ ჯერ კიდევ მოზარდები პირობით გაათავისუფლეს. მეორედ 1958 წელს სამი თვით ჩასვეს ციხეში. ბევრი დასცინოდა მათ, როდესაც ისინი ლაპარაკობდნენ დამოუკიდებელ საქართველოსზე. როგორ წარმოედგინათ? 50-იან წლებში, 60-იან წლებში, 70-იან წლებში, ვინმე როგორ წარმოედგინა დამოუკიდებელი საქართველო და იმიტომაც იწერებოდა, როდესაც ისინი პირველად დააპატიმრეს 1956 წელს გაზეთ კომუნისტში გამოქვეყნდა ცელი წერილი, შემიძლია გერგიჩვენოთ, აქ ამაქვს სარეველა ერქვა ამ წერილს, სადაც მოგვითხრობენ აი ეს თავგასული ხულიგანი ბიჭები, ზუსტად გამსახურდია მერაბ კოსტავა, გურამ დოჩანაშვილი, აი ჩვენი საყვარელი მწერალი, როგორ შეცვიდნენ ტრამვაიში, როგორ აწვალებდნენ ომის ვეტერან ხეიბარ მოხუც ბავშვებს, ქალებს და რა ხულიგნობას ჩადიოდნენ ისინი.
შეგზარავთ რომ წაიკითხოთ ეს ყველაფერი, ეს ისეთი ცივის სამება. 1967 წელს ანტისაბჭოთა საქმიანობა დასდეს ბრალად და კოსტავა და გამსახურდია ისევ დააპატიმრეს. ისინი დაპატიმრებამდე ადამიანის უფლებებისთვის მებრძოლ ჰელსინკის ჯგუფს ლიდერობდნენ. იატაკოშა პოლიტიკურ და ლიტერატურულ ჟურნალებს ოქროს საწმის და საქართველოს მომბეს ბეჭდავდნენ. გამსახურდიამ საჯაროდ მოინანია საბჭოთა ხელისუფლების წინაშე თავისი საქციელი, რამაც დისიდენტურ მოძრაობაში მისი დისკრედიტაცია გამოიწვია. Хочу отметить, что после долгого раздумий я понял, что глубоко заблуждался и что моя деятельность во многом была вредной. Мерап Костава ციმბირში გადაასახლეს. 1977 წლიდან კოსტავამ საპატიმროებსა და გადასახლებებში 10 წელიწადი გაატარა. მისი გათავისუფლების სანაცვლოდ უშიშროება მხოლოდ ერთს მოითხოვდა. თუ ფორმალურად მაინც მოინანიებდა საკუთარ საქციელს, ის ოჯახს დაუბრუნდებოდა. მერაბი იყო ზნეობრივი ორიენტირი. მერაბიმ ჩვენი თაობის ადამიანებში დაამსხვრია ის მითი, რომ თურმე არ შეიძლება იცხოვროს საბჭოთა კავშირში და არ წახვიდე რაღაც ზნეობრივ კომპრომისებზე. მერაბი ეს მითი დაამსხვრია. თურმე შეიძლება იცხოვროს საბჭოთა კავშირში, დარჩე კაცად და გაუძლო სახელმწიფო მანქანის ზემოქმედებას. მერაბ კოსტავა ერთადერთი ქართული დისიდენტი აღმოჩნდა, რომელიც კომუნისტურმა რეჟიმმა ვერ გატეხა და საკუთარი საქციელი ვერ მოანანიებინა. მას ვერც შიმშილმა, ვერც შორეული აღმოსავლეთის აუტანელმა პირობებმა და ვერც ავადმყოფობამ მრწამსი ვერ შეაცვლევინა. ამ შიმშილობის დროს ტუბერკულიოზი დაავადდა და როდესაც ავადმყოფობამ მძიმე ფორმა მიიღო, ტაშკენტში ტუბერკულიოზით ავადმყოფთა ბანაკში გადააგზავნეს. ეტაპით. დღევანდელი ახალგაზრდებისთვის ძნელი გასაგებია რა არის ეტაპი. ეტაპი ეს არის მატარებელი თვეობით მოგზაურობა, იმიტომ რომ ყველა დასახლებულ პუნქტში პატიმრებს აქროვებენ. 80-იანი წლების მიწურულს საბჭოთა კავშირში დაწყებულმა გარდაქმნამ კოსტავას ქსნის კოლონიაში მიუსწრო. პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დევნა დასასრულს უახლოვდებოდა და მან საპატიმრო დატოვა. 13 ოქტომბერი, დილის 9 საათი. საწვავის შოვნის შემდეგ კოსტავამ, ჭავჭავაძემ და ჩხეიძემ ქუთაისში ერთ-ერთ კაფეში ისაუზმეს. ეჭვი არაფრის აქონიათ, ამიტომ მანქანა გარეთ უყურადღებოდ იდგა. თუმცა კოსტავას უშიშროების სამსახური უთვალთვალებდა და მან ეს კარგად იცოდა. მერაბთან ვიყავი რაღაც გვიანამდე ვილაპარაკეთ და გამოვედით და მერაბი სახლი ხუცისტა რა სადაც იყო. გამოვედი და ჩამოვა ქვე, ჩამომოჩილა ქვემოთამდე, ზემედამდე. დაბლა იყო ერთი თეთრი ფიატი იდგა დაბლა. აი ახს ხედავნო ისინი მერაბის მენენო. ისე იქიდან მერაბის პანჯრები ჩანდა იქიდან და შესაბამისად ბგერის დაჭერა შეიძლებოდა იქიდან. უშიშროებაში მიაჩნდათ, რომ კოსტავა კომუნისტურ ხელისუფლებას საფრთხეს უქმნიდა. მისი ციხიდან გამოსვლა ეროვნული მოძრაობის ახალი ტალღის აზვირთებას დაემთხვა. დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა არნახულ მასშტაბებს მიაღწია. მერაბ კოსტავა ამ ტალღის სათავეში აღმოჩნდა. უნდა მოიპოვოს დამოუკიდებლობა ამ საქართველოს ხელშია სრული თავისუფლების. მერაბი თავი ბუნებით იყო ტრიბუნი. ტრიბუნი იყო. აი ხალხთან ურთიერთობა და ყველა ისე შეყურებდა მას. მერაბი პოლიტიკოსი არისო. აქ ცოტა პოლიტიკოსიც იყო საჭირო. მერაბი სულ წინაპლანზე ასეთი ზნეობრივი პრინციპები გამოქონდა. ამის ბევრი მაგალითი არის. მერაბ კოსტავას მეშვეობით მოხდა ზვიად გამსახურდიას სრული პოლიტიკური რეაბილიტაცია. კოსტავამ განაცხადა, რომ 1967 წელს გამსახურდიას მონანიება მათი პოლიტიკური სვლა იყო. მერაბ კოსტავა იყო წყარო ზვიად გამსახურდიას ლეგიტიმაციისათვის 70-იან წლების მოვლენების შემდგომ და მერაბ კოსტავას მიაჩნდა, რომ მისი მორალური რესურსი მას აძლევდა საშუალებას, რომ ეს გადაწყვეტილებები მიეღო. რადგან ის მიზანი, რისთვისაც იგი იბრძოდა ზვიად გამსახურდიასთან ერთად, მას უფრო მნიშვნელოვნად მიაჩნდა, ვიდრე ყველა თანამდევი ფაქტორი. თანი სიყვარული იწყება ახლოდან და შემდეგ ვრცელდება. ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის პოპულარობამ პიკს 9 აპრილის მოვლენების შემდეგ მიაღწია.
მას შემდეგ რაც თბილისში საბჭოთა არმიამ მშვიდობიანი დემონსტრაცია დაარბია. ხალხმა პასუხისმგებლობა მთლიანად ხელისუფლებას დააკისრა, ხოლო აქციის ორგანიზატორები გმირებად გამოაცხადა. საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 70 წლის მანძილზე ამ ტანჯვასა და ვაებაში ამ სისხლის ბრაში პირველად ასა შაქრული ასა მთლიანი წარმოდგა ქართველი ერი ღვთის წინაშე. ამის შემდეგ საქართველოში საბჭოთა ხელისუფლება მხოლოდ ფორმალურად თუ არსებობდა. მიტინგები, ნებისმიერი საკითხის გადასაწყვეტად შიმშილობა, თანამდებობის პირებისათვის კაბინეტების აჭედვა ჩვეულებრივ მოვლენებად იქცა. დაბნეული კომუნისტები დინებას მიხვდებოდნენ. ზოგადად ეს პერიოდი 1989 წლის 9 აპრილიდან 90 წლის 28 ოქტომბრამდე, ანუ პირველ მრავალპარტიულ არჩევნებამდე იყო, შეიძლება ითქვას, უხელისუფლებობის ხანა საქართველოში. მაშინ კომუნისტური რეჟიმი არსებობდა მხოლოდ ნომინალურად, მას არ გააჩნდა არავითარი ძალაუფლება და რეალურზე გავლენას პროცესებზე იგი ვერ ახორციელებდა. ამაზე მეტყველებს თუნდაც ერთი ფაქტი: 1990 წელს თბილისში შეიკრიბნენ ერთად ბინაზე ჯაბა იოსელიანი, გიორგი ჭანტურია და ირაკლი წერეთელი, მათ სავსებით სერიოზულად იმსჯელეს თუ ვინ უნდა ყოფილიყო საქართველოს კომპარტიის ცეკას პირველი მდივანი. ისინი შეთანხმდნენ იმაზე, რომ გივი გუმბარძე არ უნდოდათ, შეთანხმდნენ იმაზეც, რომ გურამ გელაძე, ასე ვთქვათ, იყო მიუღებელი ეროვნული მოძრაობისთვის გარკვეული მიზეზების გამო, მაგრამ აი ვინ უნდა ყოფილიყო, ამის თაობაზე დისკუსია შემდგომი პერიოდისთვის გადადეს. დაიწყო გარდამავალი ეტაპი, რომლის შემდეგაც ძალაუფლებას მალე ქუჩის ოპოზიცია გადაებარებდა. საბჭოთა კავშირი ძალიან მალე დაიშლებოდა, მაგრამ შედგებოდა თუ არა საქართველო როგორც სახელმწიფო, საით წარიმართებოდა უზარმაზარი ეროვნული მუხტი. ეს თავისუფლებისათვის მებრძოლ ლიდერებზე იყო დამოკიდებული. სწორედ ახლა უნდა გადაწყვეტილიყო საქართველოს მომავალი. 1801 წლის შემდეგ საქართველო ხელახლა იბადებოდა. 200-წლიანი პაუზა დასასრულს მიუახლოვდა. ამას ყველა გრძნობდა. თუმცა ქვეყნის მომავალზე მხოლოდ ბუნდოვანი წარმოდგენა არსებობდა. სახელმწიფოებრიობის 200-წლიანი წვეტის შემდეგ რა ქვეყანა უნდა აშენებულიყო, არც კომუნისტებმა იცოდნენ და არც ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერებმა. არც ერთი ჩვენგანი აი იმ პერიოდის დისიდენტები არ მოსულან ეროვნულ მოძრაობაში, იმიტომ რომ ისინი თავისთავად პოლიტიკოსებად თვლიდნენ, ან ფიქრობდნენ, რომ პოლიტიკოსები გახდებოდნენ, ან უახლოეს მომავალში სახელმწიფოს მართვის ადავეებთან მოხდებოდნენ და ასე შემდეგ. თითოეული ჩვენგანი და განსაკუთრებით მერაბ კოსტავა მოვიდა იმიტომ ეროვნულ მოძრაობაში, რომ მას ხანაერი ცხოვრება არ შეეძლო. მას არ შეეძლო იმ სიბინძურეს შეგუებოდა, რა სიბინძურეც მაშინ საბჭოთა კავშირში არსებობდა. მოსახლეობაში ყველაზე მეტად უკიდურესად რადიკალური და უკომპრომისო მოთხოვნები ფასობდა. ამ კადრებში მომიტინგეები საბჭოთა გაზეთებს წვავენ. მათი არგუმენტებით პრესა მხოლოდ ტყუილს წერს. გია ჭანტურია, რომელიც მომავალში ოპოზიციის თითქმის ერთპიროვნული ლიდერი გახდება, ბრძოლის არსეთ სტრატეგიას ცნობს. ერების ფრთა, რომელსაც ილია ჭავჭავაძის საზოგადოება მიეკუთვნებოდა, რადიკალურმა ოპოზიციამ მოღალატეებად და კრემლის აგენტებად გამოაცხადა. აგენტების სიაში საზოგადოების ახალგაზრდა ლიდერი ზურაბ ჭავჭავაძეც მოხვდა. ის ილია ჭავჭავაძის საზოგადოების წევრი მისი დაფუძნების დღიდან,
1987 წლიდან იყო. ზურა განასახიერებდა სულეთ სხვა მიმართულებას პოლიტიკაში. ჯანსაღი აზრის და არა რაღაც ეგზალტაციის და უფიქრებელი ნაბიჯების, შეიძლება მართვადი აგრესიის და ასე შემდეგ. და ეს ის გზა იყო, რომლითაც ჩვენი აზრით უნდა წასულიყო პოლიტიკური მოძრაობა საქართველოში, რათა დამოუკიდებელი, უკვე შემდეგში დამოუკიდებელი საქართველო ნორმალური განვითარებით განვითარებულიყო. ზურაც და მერაბიც ფაქტურად აი ამ მიმართულების მიმდევრები იყვნენ. ხელს უშლიდნენ სხვადასხვა სახის პროვოკაციებს. ბამზადებთ საყოველთაო გაფიცვისთვის, ბამზადებთ მანიფესტაციებისთვის, ვეწევით ამ მანიფესტაციებს თელ ქალაქში. დღეს მოვაწვეთ მანიფესტაციები ოქტომბრის პროსპექტზე, ელერზესთან ჩავატარეთ მიტინგი, კინო საქართველოსთან ჩავატარეთ მიტინგი და ყველა ქარხნებში, ფაბრიკებში მზადდება მიტინგები და საყოველთაო გაფიცვა. იმ შემთხვევაში თუ ჩვენი ერის მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებენ. პატრიოტიზმის ლოზუნგის ქვეშ ქვეყანაში არაპროფესიონალიზმი და ქსენოფობია ბატონობდა. ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში კი დიდი განხეთქილება და დაპირისპირება მწიფდებოდა. არაფორმალებში ძალაუფლებისთვის ბრძოლის საშიში და სახიფათო პროცესი დაიწყო. ერთ მხარეს კოსტავას უახლოესი მეგობრის ზვიად გამსახურდიას ფრთა ყალიბდებოდა, ხოლო მეორე მხარეს სხვა პოლიტიკური ჯგუფები. მერაბ კოსტავას სწორედ ამ დაპირისპირებას ებრძოდა. საუბედუროთ, ჩვენ ქართველები მხოლოდ გარდამწყვეთ მომენტში, მაშინ როდესაც დაღუპვის კარცავად მიმდგარი ვდგებით ერთად და ვერთიანდებით. ხოლო რაც შეეხება შემდგომ ეტაპს, როდესაც უკვე ერის გადარჩენაზე კი არ არის ლაპარაკი, არამედ აღორძინებაზე, იკი ისევ თავს იჩენს ჩვენი პრომეთეული გოროზობა, ჩვენი ესოდით განდელი სენი და ჩვენ ყოველ ერთმანეთს შორდებით. რამდენჯერმე ნათქვამიც აქვს, რომ ჯობდა ციხეში ყოფილიყავი, ისე ძალიან განიცდიდა ამ გახლეჩას მოძრაობის, ეროვნული მოძრაობის ამ დაპირისპირებას ადამიანებს შორის, ძალიან წავედ განიცდიდა. რადიკალიზმის აგრესიის გამოვლინებას ეროვნულ მოძრაობა უნდა კიყვარდეს და არა შენი თავი ეროვნულ მოძრაობაში. ეგეც მერაბის ნათქვამია. დაბრუნებო! არ შეგაშინოთ ამ ტიანებო! კოსტავასა და ჭავჭავაძის ძალისხმევით აფხაზებთან და ოსებთან უკვე დაწყებული დაპირისპირებების განეიტრალება ხერხდებოდა. ორივე პოლიტიკოსი მიიჩნევდა, რომ ეროვნულ ნიადაგზე წარმოშობილი კონფლიქტები საქართველოსთვის დამღუპველი იქნებოდა. მათ მსგავსად საქართველოსი ბევრი არ ფიქრობდა. რეპრესიებით აფხაზეთში არსებული ქართული ეროვნული პრობლემები ვერ მოგვარდება. არადა მოვლენების თვითინებაზე მიშვება დაუშვებელია. ტირის მალვამ შესაძლოა ტრაგიკული შედეგები გამოიღოს და აფხაზეთში მდგომარეობა ისე განწყვეტეს, როგორც ეს მთიანი ყარაბაღის ავტონომიურ ოლქში მოხდა. მეორე გზა სამწუხაროდ უფრო აგებული იყო უფრო ემოციებზე და შეიძლება ემოციებზე არ იყო და მართული ემოციები იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მასის დონეზე ემოციებზე იყო ეს მეორე გზა აგებული. გარკვეულად ხელს უწყობდა ხელისუფლებას, რომ პროვოცირება გაეკეთებია რაღაც შეჯახებების და ასე შემდეგ. და მეორე გზამ სწორედ გამოაცხადა, რომ აფხაზეთის პრობლემა არ არსებობს აპრილის აქციების დროს, როგორც კი საქართველო დამოუკიდებელი გახდება. ნუ ეს ჩანაწერებიც არსებობს, რომ პირდაპირ ესე ამბობენ, რომ არავითარი პრობლემა არ არსებობს, ეს მოგონილია, შემოგდებულია. როგორც კი საქართველო დამოუკიდებელი გახდება, ეს პრობლემა არ არსებობს და ამიტომ ამის მოგვარება საჭირო არ არის, უნდა იყოს მარტო ლოზუნგი დამოუკიდებლობის და ასე შემდეგ. ზვიად გამსახურდია, რომელიც ამ გამოსვლიდან ორ წელიწადში საქართველოს პრეზიდენტი გახდება, საქართველოში აფხაზების მომავალს ასე ხედავს. აფხაზი ერი ისტორიულად არასოდეს არ არსებობდა. აფხაზეთი იყო სახელმწიფოება დასავლეთ საქართველოსი, დასავლეთ საქართველოს სახელმწიფოება და აფხაზები იყვნენ დასავლეთ ქართველები, ასე რომ აფხაზი ერი იყო ქართველი ერი იგივე დასავლეთ ქართველი ერი. ხოლო ის ძველი ქრისტიანი აფხაზები, ქართველი აფხაზები დღეს აღარ არსებობენ. მაგრამ სახელმწიფოება აფხაზი დღეს არასწორად იხმარება ამ აფსუას ტომთან დაკავშირებით. აფსუა, ანუ აფსარნი, ეს არის ჩრდილოეთ კავკასიური ადიღეური მოდგმის ტომი და ჩვენ არცერთი ტომის, არცერთი ტომების ჯგუფის თვითგამორკვევის წინააღმდეგნი არა ვართ,
თვის ერად ქცევას ლამობს, მით უმეტეს თუმას აქვს ერის გარკვეული ნიშნები დღეს, ოღონდ მის ისტორიულ ტერიტორიაზე ჩრდილოეთ კავკასიაში. თუ ეს ტომი თუ ტომები ამას შეიგნებენ, ჩვენმა დამოუდგებით მხარში, ოღონდ იმ პირობით, რომ უნდა აღადგინონ ისტორიული სამართლიანობა და დაგვითმონ ჩვენი მიწა-წყალი და დამკვიდრდნენ იქ, საიდანაც მობრძანდნენ. კომუნისტები თამაშიდან უკვე პრაქტიკულად გასულნი იყვნენ, თუმცა საბჭოთა უშიშროება არც ისე უსუსური იყო, როგორც გარეგნულად ჩანდა. მერაბ კოსტავასა და ზურაბ ჭავჭავაძის ფიზიკური განადგურება უშიშროების გეგმაში, თუ ეს გეგმა მართლაც არსებობდა, ნამდვილად შევიდოდა. კოსტავას სახით ოპოზიცია ეროვნული ძალების გამაერთიანებელ ფიგურას დაკარგავდა, ხოლო ჭავჭავაძის სახით ადამიანს, რომელიც აფხაზებთან და ოსებთან ყველაზე აქტიურ დიალოგს აწარმოებდა. ახალი საქართველოსთვის ყველაზე საშიში სწორედ შიდა დაპირისპირება და ეთნიკური კონფლიქტების გაჩენა იყო. არაჯანსაღი პოლიტიკური პროცესები, რომელიც გამოუცდელ ეროვნულ მოძრაობაში უფრო და უფრო მძლავრობდა, ქვეყანას განადგურებით ემუქრებოდა. დაპირისპირება, რაც მაშინ იყო ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში, აქ მერაბი ერდგვარ ოპოზიციადაც კი ჩანდა მაშინ ზვიარის მიმართ, იმას დროს, რომ ზვიარს ჰქონდა მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულება გარკვეული ფრთისადმი და ეხლა იმ ფრთაზე მერაბია. თან ზიათან ურთიერთობა ეტყობა მერაბს, ეს 60-ანა ქონდა თავისა ძალიან საპატიო და მიზასალებელი, რომ როგორმე ეს განხეთქილება გადალახული ყოფილიყო. ამეთი ოქტომბერი 9 საათი და 30 წუთი. მერაბ კოსტავა, ზურაბ ჭავჭავაძე და თამარ ჩხეიძე კაფედან გამოვიდნენ და თბილისისკენ დაიძრნენ. 10 საათი და 30 წუთი. ჩხეიძე გამოუცდელი მძღოლი იყო, თუმცა თავისუფალ ტრასაზე მანქანას შვიდად მართავდა. მოულოდნელად ნივამ კვეთრად დაამუხრუჭა. აი ეს მახსოვს, რომ გადამირბინა რაღაცამ დიდი სისწრაფით და დავატორმუზე მკვეთრად, ეს მახსოვს. მანქანა ამოტრიალდა და შემხვედრ ჟიგულს სახურავით წინა საქარე მინაზე დაეცა. აი ეს მომოდი უკვე ვიღას ქალი ამოდრო მაღლა, ეს სისხლები ჩამოდის ყირის მერაბია შეგედა ფორაბი და მერაბი მე ახლა უცე ვერ მიხვდი ვინ მერაბაზე ელაპარაკი ვიზი ელაპარაკი და შევხედე ფელებიანი კაცია მაღალი ზარობი კაცი ასე გადმოკიდებული უკვე. შემთხვევის ადგილას უამრავმა ადამიანმა მოიყარა თავი. სულ რაღაც 5 წუთში ექიმების გამოჩდნენ. ერთ-ერთმა მერაბ კოსტავას მკლავში ნემსი გაუკეთა. აი რაღაც საშინელი, აი რაღაც ძალიან აღელვებული ყვირილით გამოხატავდა აი რაღაც იმას, რომ რაღაცა ცუდი მოხდა და ეს ცუდი არ იყო ბუნებრივი, რომ ეს იყო თავდასხმა, ამას ჩანდა, ეს იქიდან ჩანდა, რომ თვითონ აი ამ ნემსის გაკეთებასაც უწევდა საშინელ წინააღმდეგობას, რამდენიც შეეძლო ფიზიკურად. დაშავებულები ბორეთის საავადმყოფოში გადაიყვანეს. მერაბ კოსტავა გზაშივე გარდაიცვალა, ხოლო ზურაბ ჭავჭავაძე უგონოდ იყო. მალე ავტოკატასტროფის ამბავი მთელ საქართველოს მოედო. ყველა ფიქრობდა, რომ ავარია შემთხვევითობა არ ყოფილა და ის უშიშროება მოაწყო. ტრაგედიის არაოფიციალური ვერსია დღემდე ასეთია. ავარიამდე ცოტა ხნით ადრე ჩხეიძის ავტომობილს სამხრუჭე მილები დაუზიანეს. სოფელ ბორითის შესასვლელში მას საბურავი გადაუბორეს. ძღოლმა საჭე ინსტინქტურად მარცხნ გადაატრიალა და წინასწარ სპეციალურად გაჩერებულ ჟიგულს დაეჯახა. მერე მე გავიგე, რომ ვიღაცა ეთეთი ვიღაცის მანქანა არის საღი და გვარი ვისი, აი როცა ეს ხდებოდა ერთი ორი სამი კილომეტრით დაბლა, გააჩერეს არ გაატარეს რამდენიმე წუთი. ესე იგი ის სივრცე დატოვეს ამ თამილიკოს ნივის უკან, რომ ეს ოპერაცია მოწვევების გარეშე ჩატარებული. არაოფიციალური ვერსიით ექიმები უშიშროების თანამშრომლები იყვნენ.
თუ კოსტავა გადარჩებოდა, მისთვის სასიკვდილო ინექცია უნდა გაეკეთებინათ. მე მიმithres და მე აბსოლუტურად ჯერა რომ ამ მანქანას უკან მოყვებოდა რუსული სპეცსამსახური, რუსები მოყვებოდა რუსული სპეცსამსახურის მანქანა, ცხადია მათ სპეცსამსახური აქადი გრუ, ხო? იმის მანქანა მოყვებოდა, ასე თქვა საკონტროლოდ, თუ იმათ ვისაც დავალებული ქონდა ამის გაკეთება ჩაეშლებოდათ ოპერაცია, მაშინ ის ოპერაცია იმათ უნდა დაესრულებინათ. აი მე ეს მითხრეს, ეს პირადად მე მითხრეს და მე ეს ნათქვამი მჯერა, მინდა ეს დაფიქსირებული იყოს და ცნობილი იყოს. ზურაბ ჭავჭავაძე თბილისში გადაიყვანეს. ის 70 დღის განმავლობაში ებრძოდა სიკვდილს. ქართველმა ექიმებმა შეუძლებელი შეძლეს. პაციენტი ღრმა კომიდან გამოვიდა. თუმცა რამდენიმე დღეში მოულოდნელად ბ-ჰეპატიტი განუვითარდა და გარდაიცვალა. ზუსტად მეორე დღეს აპირებდნენ უკვე რეანიმაციიდან მის გამოწერას. უცებ ხდება ეს ამბავი, რომ ძალიან დამძიმდა მდგომარეობა, როგორც თქოს, აი ბ არა, ბ ჰეპატიტის გამო, რომელიც როგორც მაშინ ამიხსნეს, ხდება მხოლოდ ან შპრიცით მისი შეტანა, ან სისხლით, მოკლედ გარედა შეტანა ხდება. 13 ოქტომბერს ავტოსაგზაო შემთხვევამდე დაახლოებით 1 საათით ადრე. თამარ ჩხეიძე, ზურაბ ჭავჭავაძე და მერაბ კოსტავა სასაუზმოდ შეჩერდნენ. სამხრეთში მილების დაზიანების შემთხვევაში ავტომობილი ქუთაისიდან ბორითამდე ისევე ჩაახცევდა, რომ ძღოსეს არ შეემჩნია. ამიტომ ჯერ კიდევ ქუთაისში სამხრეთში მილების გადაჭრის ვერსია არა დამაჯერებლად ჩანს. არგუმენტი მეორე. მოძრავ ავტომობილს წინ საბურავი გადმოუგორეს, რის გამოც ნივამ წონასწორობა დაკარგა და საპირისპირო მიმართულებით მდგარ მანქანა შეეჯა. საგამოძიებო მასალების მიხედვით საბურავი არავის გადმოუგორებია. მანქანას ან ძაღლმა გადაურბინა, ან ხბომ. ბორითელი ნოდარ ბარბახაძემ, რომელსაც ახლოს სახელოსნო ჰქონდა და ავარიის ადგილზე პირველი მივიდა, ყვება. მუხრუჭების ხმა გავიგონა. ხო და სანამ ეს ამბავი მოხდებოდა, რა ეს მანამდე ჩვენ ძაღლი იყო ერთი აქ. ეს ძაღლი ის და ხომ აქ ბარდიურის ძირში. ხო და ერთ საერთო მანქანა დაანტრია ამ ძაღლს, სანამ ეს ამბავი მოხდებოდა, ბერაკოსოზამე მოხდებოდა და ძაღლი დიდი ძაღლი იყო ფიზიკურად და ბარდიურის ძირში რომ იწვა. კარგი მოხდებოდა მანქანას. ოჰო, დაგუძახებ და მანქანებს ეშინოდა, რავი, რა იყო, შობრებს ეშინოდა, ვარდებოდა ერთ თათარი იყო. გმირიც იყო და საცელო შობრიც იყო და მუზგილიც იყო. დააგორდა ფეხებში მომიგორდა იქ. მანქანა ეს კოტრი კოტრიალი. არგუმენტი მესამე. ჟიგული კი არ მოძრაობდა, საავარიოდ გამზადებული. ერთ ადგილას იდგა. მართლაც თუ ჩხეიძის მანქანის საბურავის ყვალი ასფალტზე აშკარად ჩანს, საპირისპიროდ მოძრავ ჟიგულს არ დაუმუხრჭებია. დავით ყოლიაშვილი იმ ჟიგულში იჯდა, რომელსაც ნივა დაეჯახა. როგორც ყოლიაშვილი ამბობს, 13 ოქტომბრის დილას მანქანის პატრონ ავთანდილ აბრამაშვილთან ერთად წაბლის დასაკრებად მიდიოდა. მე დაბლიდან ის ზაღლი არ მოხვდა. გადაუბინა რა უბრალოდ და აიღო თუ არა იმანული ამობრუნდა და მესამე იმაზე დაგვეცა ზემოდან. ავთანდილმა ის უასწრო რომ მოდიდგეს თვითმის გაჩერდა და მე უკვე ის მომენტში მოვედი გონსარო. ეს მანქანა გადმოიყო რომ გადააგდეს ბიჭებმა, მანქანა ჩვენი მანქანიდან გადააგდეს ესე. და ის ქალები რო ჩამოვიდნენ. ცეცხლე ექიმები იყო, ექთნები იყვნენ და კოსტავაო და ისაო ხო და ეს თამრიგო. ამოძრა იმიდან რა ქვია თავის ფანჯრიდან კარები ვერ გააგეს ამოძრა იქიდან და სუსისხლია თუტიტელი იყო სუსისხლიანი იყო ისიც თამრიგო ჟიგულის მძღოლი სურამის საავადმყოფოში გადაიყვანეს შედარებით მსუბუქად დაშავდა დავით ყოლიაშვილიც თუ მანქანა საავარიოდ შერჩეულ ადგილას ვიღაცამ წინასარ გააჩერა ნაკლებად სავარაუდოა იქ ვინმე მჯდარიყო ой арафери мехо резини чекмет და ტაბზე მიდიოდი სტეკროთი ქონდა სავსე იზი რა ვიქე წინათეს ნაწვენი იყო და მე ეს ჩექმები ჩავიცი რომ ტყეში რომ შევიდეთ მე და ავთანდილმა და სუსავსე ყოლა ფეხებს კი დასერი ქონდა ვერ ხვდებოდი რომ დავდიოდი ისეთ ნერათ ვიყავი რომ რეზინი ჩექმები და აი ხო ეს ყვილია ზღაპარი მაგი გერსურა პარაგე მე გზაში მოვიყავი და ვერ ვიტკეცებდი ხალხს და უძე რუსავში გაც მე ვთქარი მე ვიყავი შიგმეთ კი რაღაცა მე არ ვიცი მე ყველაზე დიდი კითხვის ნიშანი იმ ნევსთან დაკავშირებით დაისვა, რომელიც კოსტავას გაუკეთეს. ამ დეტალმა არა მხოლოდ უბრალო ადამიანები, არამედ გამომძიებლებიც დააეჭვა. მე ძალიან დიდი დროის განმავლობაში მომიწია სატრანსპორტო შემთხვევების ხაზით მუშაობა.
და თითქმის არ მქონია შემთხვევა, რომ შემთხვევის ადგილზე ვინმესთვის მე პერსონალი ყავს შეხედულობაში შემთხვევის ადგილზე გაეკეთებიოს ნემსი. სინამდვილეში ნივას არავითარი საცაფო დახმარების ბრიგადა არ მიხვებოდა. კოსტავას ნემსი სოფელ გორეთის საავადმყოფოს ექიმმა გამოგეთა. მას ექთანი დოდო გამცემლიძე ცახლდა. გავიგეთო არა ავარიის ამბავი, ნიკა ექიმმა დასაცა ხელი სასრაფოს და მე და ის ერთად წავედით. მივედით და რა ვნახეთ, სამი ადამიანი აგდია ასფალტზე, სისხლში ცურავენ. ხო და ერთ ქალს კალთაში ჰქონდა თავი ჩადებული ერთ-ერთის. ჩვენ არ ვიცოდით ვინი ყოლა, რა აზრი ჰქონდა, ვინ იქნებოდა და მე თამრიკო ყვიროდა რომ ეს მერა კოსტავა არისო და რაც შეიძლებოდა იქ რაც ჰქონდა ხელთ ყველაფერი გავაკეთეთ. ის უკვე აგონიაში იყო, ის აღარ იყო. გახსნა ნიკა ექიმმა სასრაფოს ჩანთა, ამოიღო ის საგულე საშუალება და გაუკეთა. მე ვეხმარებოდი ახლა ვასუფთაებდი ჭრილობას და ასეთ რაღაცებს. მერაბ კოსტავას ცხედარს ექსპერტიზა არ ჩატარებია. გვამის გაკვეთაზე უარი გარდაცვლილის თანამებრძოლებმა თქვეს. გამოძიებასაც წინააღმდეგობა აღარ გაუწევია. პროიცერება რო იქ რაღაც მოყვებოდა უკან სასაფო დახმარების მანქანა, ისინი გადმოვიდნენ ნემსი გაუკეთეს რაღაც. ქიმიური ანალიზი დადასტურდებოდა, გაუკეთეს მას პრეპარატი თუ არ გაუკეთეს, თუ გაუკეთეს საგაუკეთა გაკეთდა ხო? ეხა ეს ქიმიკოსები არიან, რომელმაც ის 9 აპრილს CS-ი იპოვეს ზუსტად. და უკან არ დაუხევიათ არაფერზე რო არ შეშინებიათ მაგის თქმის. ავარიამდე გზის ორივე მხრიდან გადაკეტვის ფაქტიც არ დასტურდება. გამოძიებამ დაასკვნა, რომ ავტოკატასტროფა წინასწარ დაგეგმილი არ ყოფილა. განსაკუთრებული უნდათ იყო რა, რადგან ამ დროს დაიღუპა ორი ისეთი დიდი პიროვნება, როგორც იყო მერაბ კოსტავა და ზურაბ ჭაჭავაძე. ამ დომ იყო განსაკუთრებული თორას. ხო, ახლა ჩვეულებრივი სატრანსპორტო შემთხვევა იყო ძალიან მარტივი სატრანსპორტო შემთხვევის მექანიზმით. საქ ისეთი გამოსარკვევი ძალიან სიკტული და სიკტული არაფერი არ მოხდა. თუმცა 13 ოქტომბერს მომხდარ ავტოავარიასთან დაკავშირებით პასუხგამოცემელი კითხვები მაინც არსებობს. და ეს კითხვები უფრო ზურაბ ჭავჭავაძის სიკვდილს უკავშირდება. სწორედ მაშინ, როდესაც უკვე ლაპარაკის დაწყება შეეცადა, მისი ჯანმრთელობა მოულოდნელად გაუარესდა. ექსპერტიზის დასკვნით, ზურაბ ჭავჭავაძეს ჰეპატიტის გამომწვევი ვირუსი უშუალოდ მკურნალობისას შეეყარა. ჩვენ დავკითხეთ ექსპერტები ისტორიების მიხედვით, ექსპერტიზას ჩავატარეთ სულ ყველაფერი, მაგრამ მაინც როცა გაკვეთა არ მოხდა, ვერ დადგინდა იქ დეტალებში. ახლა მე ვერ გახსენებთ სამედიცინო საკითხებზე, მაგრამ თვითონ მათი გადმოცემით შეუძლებელი იყო დეტალებში დაედგინათ სიკვდილის მიზეზი. ჩვენება რომელს მაინც პროვოკაცია ტრაგედია იყო წინასწარ ჩაფიქრებული და ჩემთვის არგუმენტი ის არის რომ აი იმავე პერიოდში ხუთ სხვადასხვა რესპუბლიკაში ხუთი ლიდერი დაიღუპა აი ასეთივე გაურკვეველ ვითარებაში. საქართველოში ცხოვრება მერაბ კოსტავასა და ზურაბ ჭავჭავაძის გარეშე იწყებოდა. ლამაზი ლოზუნგები, ურთიერთდაპირისპირება, შუღლი, უპასუხისგებლობა და უვიცობა. აი ეს იქნება მომავალი საქართველოს სავიზიტო ბარათი. ახალ რეალობას საქართველო თავისი პრობლემებით დახვდა. ეს პრობლემა პოლიტიკური უცოდინრობა იყო. მერაბ კოსტავასა და ზურაბ ჭავჭავაძის სიკვდილის შემდეგ საქართველოში შიდა პოლიტიკური დაპირისპირება უფრო და უფრო გაღრმავდა. ეროვნული ძალები რამდენიმე ნაწილად დაიყვნენ და სამკვდრო საციცოცხლოდ გადაეკიდნენ ერთმანეთს. დაპირისპირების ტალღა ამჯერად არჩევნების გამო აკოტდა. მიეღოთ თუ არა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა. აი რა იყო იმდროინდელი საქართველოს მთავარი პოლიტიკური დილემა. ოპოზიციის ნაწილი ამბობდა, რომ უნდა აერჩიათ ხელისუფლების ალტერნატიული ორგანო ეროვნული კონგრესი და მას უნდა დაემხო კომუნისტური რეჟიმი. არჩევნები
ეს ხელისუფლებასთან კომპრომისს ნიშნავდა, რაც დანაშაულის ტოლფასია. აქ უკეს საკითხი ყოველგვარი დასნა საკითხისა, რომ მივიღოთ თუ არ არჩევნებში მონაწილეობა, უნდა მოიხსნას საერთოდ. არ უნდა მივიღოთ არჩევნებში რა პრობლემებია. სამწუხაროდ, როდესაც დაიწყო იმპერიაში გორბაჩოვის ეგრეთწოდებული პერესტროიკა, ანუ ლიბერალიზაცია, ამ პროცესებს საქართველოს შეხვდა სრულიად მოუმზადებელი. აღმოჩნდა, რომ არ არსებობდა რაიმე ერთიანი პროგრამა, ერთიანი დოქტრინა და შეიძლება შევადაროთ იმას, რაც ხდებოდა ლიტვაში. აი, ხშირად იყო ხოლმე საუბრები ლიტვის გზაზე, მისაღებია თუ არა საქართველოსათვის ლიტვის გზა, რაში მდგომარეობდა ლიტვის გზა. ეს იყო სახელისუფლებო ისტებლიშმენტის, საზოგადოებრივი ელიტის და პოლიტიკურად აქტიური სოციუმის გაერთიანება კაფიო პროგრამის გარშემო. აი, სწორედ ეს არის ლიტვის გზა. ხომ წარმოუდგენელია მაგალითად, რომ 1988-99 წლებში ლიტვაში გაშლილიყო ესეთი დისკუსია, რომ აი ავირჩიოთ უზენაესი საბჭო თუ ავირჩიოთ ეროვნული კონგრესი, რომელი უფრო ლეგიტიმური ორგანო იქნება, უზენაესი საბჭო თუ ეროვნული კონგრესი. ლიტველებმა თავიდანვე იცოდნენ რა უნდოდათ, რა გზით უნდა წასულიყვნენ, ანუ ისინი ამ გარდაქმნას შეხვდნენ მზა ეროვნულ სახელმწიფოებრივი კონცეფციით, რომელსაც შემდგომ კონსოლიდირებულად ახორციელებდნენ. საქართველოში ასე არ განვითარდა მოვლენები, საქართველოში ჯერ დაიწყო ეს პროცესი და შემდგომ პოლიტიკური ძალები და საზოგადოებრივი ჯგუფები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ დოქტრინების გარშემო იმის თაობაზე, თუ როგორი გზა ერჩიათ, აერჩიათ უზენაესი საბჭო, აერჩიათ ეროვნული კონგრესი, რომელი უფრო ლეგიტიმური იქნებოდა და ასე შემდეგ. დათულდა ვითარება აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკასა და სამხრეთ ოსეთის ოლქში. არ მოიძებნა არცერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც ოსებთან და აფხაზებთან კონსტრუქციულ დიალოგს გამართავდა. დიალოგი არ იყო ის ფორმა, რომელიც ქართულ ხალხში პოპულარობას მოიტანდა. ჩვენი გზა იყო და დარჩება მხოლოდ შეურიგებელი რადიკალური ოპოზიციის გზად. ქართველმა ხალხმა, ქართულმა ეროვნულმა მოძრაობამ დასაწყისიდანვე აირჩია სწორედ ეს გზა. არა რაღაც ჩალებში დელიკატური შეთანხმებების, კომპრომისების და თანამშრომლობის, უზენაო ხელისუფლებასთან, მოხალატურ ხელისუფლებასთან თანამშრომლობის გზა, არამედ შეურიგებელი ოპოზიციის გზა, რომელსაც მომავალი, ისტორია და ღმერთი დაუფასებს ქართულ ხალხს. პოლიტიკური კრიზისთან ერთად უკვე ეკონომიკური კრიზისიც ღრმავდებოდა. მართულმა კომუნისტურმა პარტიამ ახალ პოლიტიკურ გარემოში აბსოლუტური უუნარობა საბოლოოდ დაამტკიცა. თუმცა ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე კიდევ უფრო ბუნდოვანი წარმოდგენა ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას ჰქონდა. მაშინ ეს არ იყო ის თემა, რითაც მოსახლეობის გულს მოიგებდნენ. ამ საკითხის იგნორირება საქართველოს მოგვიანებით ძალიან ძვირი დაუჯდა. ძვირფასო მეგობრებო, ზვიად გამსახურდიას ფრთამ გამოაცხადა, რომ ისინი არჩევნებში მიიღებდნენ მონაწილეობას. ეს ნაბიჯი გამსახურდიას დანარჩენმა ოპოზიციამ ქვეყნის ღალატად ჩაუთვალა. 1990 წლის 28 ოქტომბერი. ამ დღეს 70 წლის ბოლშევიკური ტირანიის შემდეგ ქართველი ხალხი საკუთარი ნებით მივიდა საარჩევნო ყუთებთან და მონაწილეობა მიიღო პირველ მრავალპარტიულ არჩევნებში. ფრანს 90 წლის ოქტომბერში საქართველოსი ისტორიული მოვლენა მოხდა. არჩევნებში პოლიტიკურმა ბლოკმა რგვალმა მაგიდამ გამოიმარჯვა და ხელისუფლებაში მოვიდა. კომუნისტური მართლობა საქართველოსში დასრულდა. მინდა მოგილოცოთ ეს ისტორიული დღე და მე მინდა გადმოგცეთ ბიბლია, ციგნი ცხოვრებისა, რომელიც იქნება თქვენი ფარველი. და ამასთან ერთად მე მინდა გადმოგცეთ ხატი აღდგომისა, რომელიც ჩამოტანილია იერუსალიმიდან და ნაკურთხია უფლის საფლავზე. და ეს არის სიმბოლური ხატი აღდგომისა, უფლის აღდგომისა
რომელიც მოასწავებს საქართველოს აღდგომას, სულიერ აღდგომას, ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. ჩვენთან არს ღმერთი. არჩევნებში გამარჯობა ყველაზე მეტად ზვიად გამსახურდიას გაუკვირდა. გვალმაგიდაში დარწმუნებულები იყვნენ, რომ ისინი პარლამენტში კომუნისტების ოპოზიციაში იქნებოდნენ. მათ არც ქვეყნის განვითარების პროგრამა ჰქონდათ და არც მართვის გამოცდილება. მაშინ, როდესაც ქვეყანა ახალ ეტაპზე გადავიდა, როდესაც ხელისუფლების სათავეში ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა მოვიდა და საქართველო 200 სლოვან ოცნებას კიდევ ერთი ნაბიჯით მიუახლოვდა, ხელისუფლებისათვის დაუნდობელი ბრძოლა დაიწყო. ოპოზიციამ გამსახურდიას ხელისუფლება უკანონოდ გამოაცხადა. ახალმა პოლიტიკურმა ელიტამ ქვეყნის წინაშე სრული უპასუხისმგებლობა და უმეცრება აჩვენა. მაგის ისე როგორც ყველა მოგალათის ღერი დათვლილია. ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერები, რომლებიც ქართულ ხალხს დამოუკიდებლობას და თავისუფლებას პირდებოდნენ, მხოლოდ შიდა დაპირისპირებისათვის აღმოჩნდნენ მზად. აი ამოქმედა კრემლის ჯოჯოხეთური მანქანა მოსკოვში გადახეზნული ქართველი მოღალატეების მეშვეობით. დარასმეთად მოღალატეები და ცდილობენ ჩაშალონ ჩვენი ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის. მე რომ უწოდებს ქართველ ხალხს, აღსდგეს ამ მოღალატეების დასადგმა და გასანადგურებას. ძირითადი ხელმძღვანელი ბირთვი ეროვნული მოძრაობისა უკვე ახალი ეტაპისთვის არ აღმოჩნდა მზად. ჩვენ მქონდა რწმენის დეფიციტი. ჩვენ არ მქონდა გამოცდილება სახელმწიფოებრივი მართვის. ჩვენ სამწუხაროდ არ მქონდა შესაძლებლობა, რომ უფროსი თაობიდან ასეთი არ არსებობდა სამწუხაროდ ლიზგო ქავდარაძის გარდა მიგვეღო ის ინფორმაცია, რომელიც საჭირო იყო სახელმწიფოებრივი ცხოვრებისათვის. მაშინ როდესაც უკრაინაში ან ბალტიისპირეთში ჩავდიოდით, ეროვნული მოძრაობის ლიდერები იყვნენ ძირითადად 60-70 წლის ადამიანები, რომლებიც მოესწრნენ დამოუკიდებელ ლიტვას, დამოუკიდებელ ესტონეთს, რომელთაც ქონდათ ურთიერთობა ბევრ ცნობილ ლიტველთან თუ ესტონელთან. ხლა იგივე წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ რო ქონოდა ურთიერთობა საქართველოში გრიგოლ ბაქიძესთან, ივანე ჯავახიშვილთან, მიხეილ ჯავახიშვილთან და სხვებთან და სხვებთან, ან სპირიდონ კედიასთან, რეზო გაბაშვილთან, დათავაჩნაძესთან, კაკუცასთან, სულ სხვანაირები ვიქნებოდით. მათ ამის შესაძლებლობა ქონდათ, ჩვენ აი ეს არ ქონდა. 1991 წლის დეკემბრის ბოლოს, როდესაც საბჭოთა კავშირის პრეზიდენტი მიხეილ გორბაჩოვი თანამდებობიდან გადადგა და უზარმაზარი იმპერია დაიმრა, თბილისის ქუჩებში უკვე სამოქალაქო ომი იყო გაჩაღებული. ის სახელმწიფო, რომლისგანაც ქართველებს თავის დაღწევა სპირდებოდნენ, ისე დაიმრა, ვერც კი არა. ქართველმა პოლიტიკოსებმა ქვეყანა თითქმის სრულ განადგურებამდე მიიყვანეს. პოლიტიკოსებთან ერთად გრევის თანამოლაწილედ მიიყო ქვეყნის კულტურული ელიტაც, რომელიც კრიტიკულ მომენტში ასევე არ აღმოჩნდა მზად კატასტროფის თავიდან ასაცილებლად. უზარმაზარი ეროვნული მუხტი, რომელიც ქართველ ხალხში იყო დაგროვილი, მხოლოდ ქვეყნის ნგრევას მოხმარდა. საქართველო მიმწნებში ეკონომიკის ვარდნით მსოფლიოში პირველი ადგილი დაიკავა. საქართველომ ვერ გადაწყვიტა ვერცერთი საგარეო და საშინაო პრობლემა. დაიწყო აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის საქართველოდან ჩამოშორების პროცესი. ახალი საქართველოს დამფუძნებლებმა საერთოდ ვერ გაიგეს თავიანთი ამოცანა. მათ ვერ გაითავისეს ის მისია, რომელიც მათ ისტორიამ და ქართველმა ერმა დააკისრა. სამწუხაროა, რომ ერის გახლეჩის ნიშნები დღესაც შეიმჩნევა ჩვენ საქართველოში და ამას მხოლოდ და მხოლოდ ერთი თაობის მანკიერებად მომივიჩნევთ. გავიხსენოთ ჯერ კიდე როდის შენიშნავდა მეფე არჩილი, მეფე პოეტი, ასრეს ჭირს საქართველოსას დიდებულ გინა მცირეთა, აზვავდებიან, იტყვიან უჩემოთ ვინი მღერეთა. ჩვენს ნაციონალურ ხასიათში სხვათა შორის ისე დიდ პატრიოტებს, როგორებიც გახდნენ
გრიგოლ რობაქიძე, კონსტანტინე გამსახურდია, გერონტ კიკიკოძე, ბევრი ანალიტიკოსი, რომელიც გამადიდებელი შუშით აკვირდებოდა ქართული ცნობიერების განვითარებას, წარსულშიც და დღევანდლობაშიც, მიანიშნებენ ჩვენი ხასიათის ამ დაუძლეველ მანკზე, რომელსაც დრომ ჯერჯერობით ვერაფერი მოუხერხა. ქართველი კაცი გაურბის თავის თავს ცუც, რათა იპოვოს თავისი თავი უკეთესი, წერდა თავის დროზე რობაქიძე. როგორც ჩანს, ჩვენ ჯერაც ამ სირბილის პროცესში ვართ და კიდე ვერ გვიპოვია ჩვენი თავი. ჩვენ არც მორალური და არც პოლიტიკური ერთებს გადაბმული, არანაირი იმუნიტეტი არ ჰქონდა, რომ ამას დაუპირისპირებოდით. პოლიტიკური ისევ და ისევ ძალიან დაბალი კულტურის გამო. გადახედეთ, რა პუბლიკაციები იდეხო და რა პოლიტიკურ აზრს ნახავს ადამიანი გარდა პატრიოტული ფრაზეოლოგიის. პატრიოტული ფრაზეოლოგიით შეიძლება ელაპარაკოს, სხვა უბრალოდ დიასახლის მას, იმასაც ხო უყვარს სამშობლო. შეეძლოთ თუ არა კოსტავას და ჭავჭავაძეს სხვა კუთხით წაიყვანათ მოვლენები? მე ვერ ყოფილი ცოცხალი. აი ეს გეგმა, ის წლის გეგმა ეროვნულ მოძრაობაში განხეთქილების შეტანისა ვერ განხორციელდებოდ. ამას მე გეუბნებით ასკაც სრული პასუხისმგებლობა და სრული კატეგორიები. ეს იყო ძირითადი მიზეზი. მათ მერავს დაუმიზნეს, ასე ვთქვათ, როგორც არის პირველ მსხვერპლს და ამისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი კაცი შეარჩიეს, ამაში არ შემისტარა. ჩვენი მტრები ამაში არ შემისტარა. რასაკვირველია, სხვასაც შეეძლო აქტიურად ჩარევა, სხვა ძალასაც სასიკეთოდ. სასიკეთოდ ეკლესიას. ვერ მიაღწია შედეგს სამწუხაროდ. რატომ იცით? მიჩინა თავი იმ ნაკლულოვანებამ, რომელიც მთელს ეპოქას რომელიც ატარებდა. აი ეს იყო. და ამიტომ ეხლა უკვე დღევანდელ დღეს, როცა იმის შემდეგ თითქმის 20 წელიწადია გასული, მე არ ამგონია, რომ ვინმეს უფლება აქვს თითი გაიშვიროს მეორისკენ. ის იყო საერთო ეროვნული ტრაგედია და აქტიურად ყველანი მონაწილეობდით. მეტაკლები აქტიურობდით. საით წავიდოდა ქართველი ერის ენერგია. შეეცვლებოდა თუ არა საქართველოს ისტორია ბორეთის ტრაგედია რომ არ მომხდარიყო. ახლა შეიძლება მხოლოდ ვარაუდები გამოიწვიოს. თუმცა ისტორიულმა გამოცდილებამ აჩვენა, რომ პიროვნებებს ქვეყნის ბედის განსაზღვრაში ძალიან ხშირად გადამწყვეტი როლი შეუსრულებიათ. საუბედუროთ, ჩვენ ქართველები მხოლოდ გარდამწყვეტ მომენტში, მაშინ როდესაც დაღუპვის კარცავად მიმდგარი, ვდგებით ერთად და ვერთიანდებით. ხოლო რაც შეეხება შემდგომ ეტაპს, როდესაც უკვე ერის გადარჩენაზე კი არ არის ლაპარაკი, არამედ აღორძინებაზე, იგი ისევ თავს იჩენს ჩვენი პრომეთეული გოროზობა, ჩვენი ესოდით განდელი სენი და ჩვენ კვლავ ერთმანეთს შორდებით.